რომელიც ამობით ჩემო საყვარელომ სმენელო ესე იგი მოგესალმებით არ უყვარს ამ ხალხს თუმცა სალამი ძალიან კარგი ყოფილა გავერკვი მაგაშიც სულაც არ არის ცუდი არაფერი ამაში როდესაც ადამიანი მიესალმება ვინმეს ახლა მინდა გითხრათ დღეს თუ რა პროცესია როდესაც დუალურ სულთან ენერგეტიკული წყვეტა გაქვს ანუ შენ ტრანსფორმაციის პიკს აღწევ ნახეთ როგორი რაღაცაა მეგობრებო ახლა მამას აბასავით მოვიდე ნახეთ როგორი რაღაცაა მეგობრებო კარგად მომისმინეთ მამას აბაბობს ხოლმე ეგრე შემჩნეული მაქვს ხო, ეხლა რა ხდება ამ დროს? აი თქვენ მაგალითად დუალურ სულთან კონტაქტი გაქვთ, ხო? კონტაქტი არის ესეთი, რომ დიდი ხანია უკვე თქვენ ერთმანეთს გრძნობთ, რაღაც ესეთი ურთიერთობა გაქვთ. Ну, ეხლა სანამ გადავიდეთ თემაზე, ზოგიერთი ახალი მაყურებელია და არ იცის რა არის დუალური სული. მეგობარო, თუ არ იცი ჯერ რა არის დუალური სული, ჩემ წინა ვიდეოებს შეხედე. Იქ არის YouTube კანალზე არის ესეთი მონაცემი playlist-ი დუალური სულები, ტყუპი სულები და აი იმ playlist-ებში კარგად გაერკვევი თუ რას ნიშნავს დუალური სული. დანარჩენი ახლა მომისმინე და გეტყვი რას ნიშნავს ტრანსფორმაციის პიკი. მოგესალმები თემო. Окей, трансформациის პიკი არის ეს, რომ როდესაც ჩვენ ვიცით უკვე დუალური სულები არის ეს პროცესი, ერთი ნახვით სიყვარული და შემდეგ ერთი ამბავი. ერთი მისდევს, მეორე გარბის და შემდეგ ერთი ასტოპებს, მეორე მოსდევს და ასე შემდეგ ერთმანეთს დარბიან და დასდევენ, ხო? და ეხლა რა ხდება? რატო ხდება ეს? აი რატო, ხო? რა უნდა სამყაროს, რა უნდა გაგვაგებინოს? სამყაროს უნდა გაგვაგებინოს, რომ მეგობარო, შენ გევალება მხოლოდ ერთი რამ, შენი თავის გაზრდა. Და თუ კი შენ, აი მაგალითად შენ შენ ხარ უფრო მეტად მდედრ ენერგეტიკაში, ხო? ეს არ ნიშნავს, რომ შენ ქალი ხარ, მაგრამ შენ აი შეიძლება მამაკაცი ხარ, მაგრამ მდედრი ენერგეტიკა გაქვს ჩართული. მაგალითად რა არის ეს? მდედრი ენერგეტიკა არის, რომ გასცემ, გიყვარს, ენერგიებს აძლევ, უგზავნი, თუმცა იმას შეიძლება არც ჭირდება. Da, არც გთხოვს, მაგრამ როგორ არ სჭირდება, თუ უგზავნი, ეგ სჭირდება. Თუმცა თუ ის არ გთხოვს და შენ ამას აკეთებ, ის რაღაცნაირად ჩამჯდარია ისეთ კომფორტულ კანში, რომ მოსწონს ეს და აგრძელებს თავის ცხოვრებას, თუმცა შენგან გაედინება და გაედინება ენერგია. ამ შემთხვევაში უკვე ზეციური ძალები მიძულებული არიან ჩაერიონ და მიგიყვანენ იმ მდგომარეობამდე, სანამ შენ არ ამოგივა ყელში. ეს ყველაფერი. აი თქვენ ხომ გონიათ, რომ მაგალითად ძალიან გიყვართ ადამიანი და აი იმის დავიწყება მთელი სიკვდილია, ხო თქვათ? მაგრამ იცოდეთ მეგობრებო, არსებობს მომენტები და იცოდეთ ამ მომენტს როცა მიახსევთ, მიხვდებით რომ ეს არის ძალიან მაგარი პროცესი და ეს არის ძალიან დიდი ტრანსფორმაციის პროცესი სხვათა შორის. ეხლა რა პროცესია? ერთხელაც აცნობიერებ, რომ ბაირევი, რას ვაკეთებ? ხო, აი რას ვაკეთე. ეხლა მეგობარო, ადექი და შენ იმუშავე იმაზე, რაზეც მე ამდენი ხანს ვმუშაობდი. აი სულ მკიდია რას იფიქრებ და რას იგრძნობ, ხო? ესე ჟარგონულად რო ვთქვა. ხო და შენ როდესაც აი ამ მდგომარეობას მიახსებ შენ სკოლში, ტარს გიკრავენ ზეციური ძალები. იცით რატო მეგობრებო? შენ გასწავლეს საკუთარი თავის დაფასება. რომ შენი ენერგეტიკა ესე უსაზღროდ არ უნდა გაედინებოდეს სულ ერთია საათ, ვისთან ან როგორ, შენი ენერგეტიკა ხშირად შენ თავად უფრო გჭირდება შენი ენერგიები ვიდრე სხვას. აქედან გამომდინარე, როდესაც შენ ამ წყაროს შეწყვეტ და იტყვი, ახლა შე და დავაი დაახვი აქედან, ხო? უკაცრავად ამ ჟარგონულ გამოთქმებზე, მაგრამ ეგეთი პროცესია ზუსტად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ის აღარ გიყვარს, მაგრამ შენ უკვე აცნობიერე მე ჩემი თავი უფრო მიყვარს ვიდრე შენ. ასე რომ ჩემ თავს გავუკეთებ იმას და დაიმსახურა კიდეც, ხო? ჩემმა თავმა. ეხლა რა დაიმსახურა შენმა თავმა, ნახე? შენმა თავმა დაიმსახურა ტრანსფორმაციის პროცესი. დატოვე ძველი მე და გახდი ახალი. ეხლა რაში უნდა გახდი ახალი, ხო? ახალი უნდა გახდი აზროვნებაში. ის რომ შენ სამყარო ისე შეიგრძნო და ისე გიყვარდეს, რომ სხვა ვინმე არ გჭირდებოდეს. ამაზე ხშირად ვსაუბრობ, კიდე ვისაუბრებ. და ეხლაც ვსაუბრობ. ესე იგი, შენ შეიყვარებ რა შენს თავს, აი მთელი სხეულით, მთელი არსით, მთელი ძალებით, უკვე ითქვი,
რომ ეხლა უკვე მსად ვარ მე სიტყვა არა ვთქვა. Სიტყვა არა თქმა მეგობრებო, ნუ გეგონებათ ადვილი. ჩვენ ძალიან ხშირად ესეთი პროგრამები ჩაგვიდეს, რომ არ შეიძლება სიტყვა არა თქმა. Უფროსია იმას სხვანაირად უნდა ელაპარაკო, უფროსია როგორ შეიძლება. Აქედან გამომდინარეობს სწორედ ის კომპლექსი, რასაც გვია სიტყვა არა თქმის უნარობა. Როდესაც შენს თავში გაძლიერდები და ისწავლი სიტყვა არა თქმას, ანუ არა მეგობარო, არა, სულაც არ არის მე ესე და სულაც აღარ მჭირდები, მაშინ შენ უკვე ტრანსფორმაცია გავლილი გაქვს და სიტყვა არანასწავლი გაქვს. სიტყვა არასწავლებას ხო და არასთქმას შეირდება სწავლა და პრაქტიკა. ეხლა როგორ უნდა გაიარო სიტყვა არას პრაქტიკა ხო, თუ ვინმესთან არ მოგივიდა ესეთი შემთხვევა, რომ იმას ვთქვა, ეი, იცი რა მეგობარო, ამდენს რომ გითმობ ხო, ეხლა გეუბნები არას. დავაი, შენ თვითონ მიხედე. Ხო, ამდენს რომ სესხულ, ეხლა გადავიდა სხვა სიტუაციაზე, ხო? ზოგიერთი ესეთი ადამიანია, რომ სულ სესხულობს და უსასყიდლოდ სესხულობს, ან არ აქვს საზღვარი, მაგრამ რატო ხდება ეს ისეთ? იმიტომ რომ ამ ადამიანს არასთქმა არ შეუძლია, ვინც სესხს გასცემს. იქამდე იქნება ეს პრობლემა შენ ცხოვრებაში, სანამ შენ არ ისწავლე სიტყვა არასთქმას. Არ გაიმარჯვებს შენ სირცხვილზე, რაღაცა იმ კომპლექსებზე და იმ ჩარჩოებზე, რომლებიც ჩაგიდეს და გითხრეს, რომ ესე არ შეიძლება, ესე არ უნდა ელაპარაკო, სხვას უცხოს რაღაცა ბლა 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 ბლა. ხო? ასეთი პროცესია ზუსტად დუალურ სულთან. შენ, როდესაც ის შიში, შენ ჯერ კიდევ გაუცნობიერებლად გაქვს, რომ აი მისი დაკარგვის გეშინია და ამიტომ ამ ენერგიას გასცემ და უსაზღვროდ გასცემ, სადღაცა უკვე გეუბნებიან ზეციურზალბე, ეხლა სტოპ, ეხლა გეყოფ, ეხლა უკვე უნდა ისწავლო უარის თქმა. Და როდესაც შენ უარის თქმას იტყვიდავ, სტოპ, დაასტოპებ შენ ენერგიას და აი ბედნიერების შეგრძნებას დაიწყებ შენს თავში, მაშინ უკვე ეს არის დიდი ტრანსფორმაცია, რომელიც პირდაპირ გამოცდას გაპარებინებს ზეციურზალებთან. იმას რა მოუვა? აი ხო, ახლა ზოგიერთი იკითხავს, იმას რა მოუვა. ამ შემთხვევაში ტრანსფორმაცია როცა განცდილი გაქვს, აღარ გაინტერესებს იმას რა მოუვა. ხდები, ამ კითხოს აღარ შევ. ამ შემთხვევაში გამოცდა უკვე ჩაბარებული გაქვს. ხომ არის ესეთი შემთხვევები, რომ აი თქოს შეყვარებულმა დატოვა და აინტერესებს ადამიანს, გული ატკინა, ნუ რა მოკლედ, ყველაფერი ცუდი გაუკეთა და ამას მაინც აინტერესებს ის სად არის და როგორ არის და რას გრძნობს და ასე შემდეგ და სადაც დავიდა ეს. აბა კარგად შეხედე შენს თავს. ის თუ საცოდავია, შენ არ ხარ საცოდავი? იმან თუ შენ ისეთი რამე გაკადრა, რაცაც შენ არაკადრებდი მას, შენ არ ხარ საცოდავი? ამიტომ მეგობარო, გევალება შენ თავზე ფიქრი, უფრო მეტად ვიდრე მასზე ფიქრი. ხდები, ამ შემთხვევაში გავლილი გაქვს ტრანსფორმაცია და შენ თავში გაძლიერებული ხარ, რასაც ითხოვენ შენგან ზეციური ძალები. პრინციპში დუალური სულის მოქმედება სწორედ ის არის, რომ შენს თავში გაგაძლიერონ და არა შენ გაგაძლიერებინონ სხვა. არა, შენ გაგაძლიერებინონ შენს თავში. შენი თავი ამყოფონ უმაღლეს ხარისხში, უმაღლეს სულიერების ხარისხში. ასე რომ მეგობრებო, მე მგონი საკმარისად ვილაპარაკე. უმაღლესი ტრანსფორმაცია დუალური სულების დროს არის ეს: განშორება და სიტუაციის დასრულება, წერტილის დასმა და შენი საზღვრების ჩვენება. შენ თუ არ შეგიძლია შენი საზღვრები აჩვენო შენს დუალურ სულს, მაშინ ჯერ შენ გასაზრდელი ხარ, ჯერ შენ გასავლელი გაქვს დიდი ტრანსფორმაცია შენში. ასე რომ გისურვებთ თქვენი თავის გაძლიერებას სწორედ ამ დუალური სულების პროცესის დროს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.